სალამებით, მეგობრებო, მე ვარ Crazy Matt, დღეს შემოგთავაზებთ საინტერესო ვიდეოს, იმიტომ რომ დღეს უნდა გაჩვენოთ ერთ-ერთი რაღაც, რაც დაფიქსირდა Clash Royale-ში, ანუ ბაგი, რაც არასდროს არ დაფიქსირებულა ჩემ შემთხვევაში, იმიტომ რომ ძალიან ბევრჯერ მითამაშია, თქვენ ალბათ იცით Clash Royale და არც ერთხელ მომხდარა ასეთი რაღაც. Ну, ორი კვირის წინ სადღაც მიახლოებით მქონდა ლაივი, სადაც დაფიქსირდა ეს ბაგი. ბევრი თქვენგანი იყო იმ ლაივზე და ნახა თუ რომელი კარდი გაიბაგა, მაგრამ ბევრი თქვენგანი ასევე არ ყოფილა იმ ლაივზე, ასე რომ გადაწყვეტე გამეკეთებინა ვიდეო და მეჩვენებინა თქვენთვის, რაც დაფიქსირდა Clash Royale-ში და რა ვიცი, ჩემთვის წარმოუდგენელი იყო და ნახავთ ჩემ რეაქციასაც იმ ვიდეოში, რა თქმა უნდა, რომელსაც გაჩვენებთ. ასე რომ დალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ არხი, რა თქმა უნდა, თუ არ აქვს გამოწერილი და კიდე მეგობრებო, ძალიან ბევრი მეუბნება რომ ნუითხო ლაიქებსო. Ну, მეგობრებო, ამით გახსნებთ თქვენ, რა თქმა უნდა, თუ არ გინდათ არ დალაიქოთ. უბრალოდ თქვენ მაძლევთ სტიმულს ამ ლაიქებით და რაც მეტი ლაიქი აქვს, მით მინდა რომ გადავიღო მეტი და მეტი ვიდეო და რა ვიცი, ესაა ამის დანიშნულება, სხვა არაფერი და მოდით ერთად ნახოთ თუ რა მოხდა ჩვენს ლაივზე. დამიყო უნდა ვერ. აქიმეტია. ის შეკონა და ვერ ნახა. What the fuck? Buggy guys, ეს რა არის მეგობრებო, ხედავთ? Buggy guys. What the fuck? მეგობრებო, ხედავთ ახლა თქვენს? რა ხდება? What the fuck? ველანდება ეს? პირულად შეხვდა ასეთი ბაგი. დაინახეთ მეგობრებო? ეს რა არის? ეს რა იყო? რა მოხდა? მე ხატავებ ეკრანს დააკვირდი, რითი შემომიწია? შავი რაღაც რო იყო. ხო, ბიჭო, ეგ რა იყო? ეხა გამოშტერდები, ბიჭო. რა არის? პირველად შეხვდა ასეთი რაღაცა, აი. დაინახეთ მეგობრებო. შეიძლება რომელიღაც ის იყო. და არა, პირველად მო. What the fuck? ასეთი რაღაც. ასეთი რაღაც არასდროს არ უქნია და Clash Royale-ში ასეთი რაღაც არ მომხდარა. პირველად მეგობრებო, ლაივზე. გადაახვიეთ მეგობრებო, ნახეთ რამოდენიმე წამის წინ კარტი რანაირად ჩანდა. Ну и медиа მოგეწყალთ მეგობრებო, რაც ნახეთ ამ ვიდეოში, იმიტომ რომ ასეთი რაღაც ძალიან იშვიათად ხდება ჩვენს Clash Royale-ში და საკმაოდ კაი არის შეგონთქვა ჩვენ ეს ყველაფერი და მეც საშუალება რომ მენახებინა თქვენთვის ეს ყველაფერი. Ну მოდით მეგობრებო, შევიდეთ ჩვენს Clash Royale-ში, ჩავთოთ და ნახოთ თუ რას გავაკეთებთ, რა თქმა უნდა, შეუტევთ ერთ შეტევას გავაკეთებთ და ასევე მაგ გასახსნელი Clan Chest-ი აქ არის, ასევე Magical Chest-ი, რომელსაც არ გავხსნი, იმიტომ რომ ვაგროვებ რომ გავაკეთო chest opening-ი და სამწუხაროდ ჩვენი Clan Chest-ი 8-ზე ავსებული, იმიტომ რომ ხალხს არ ეცალა სამწუხაროდ, რაღაც დღესასწაულები იყო, როგორც იცით, და მოდით გავხსნათ 1200 გოლდი მშვენიერია, ნახოთ შემდეგი რა იქნება. გობლინები ამოვიდა 17, მინიონები ამოგვივიდა 21, Fire Spirit-ები 119, ასევე mini pack ამოვიდა 20 და what the fuck? მე გათავებით? რამდენი ხანია არ მომსვლია Clan Chest-ში ლეგენდარი კარდი და 8-ზე გავხსნით და მოგვდის ლეგენდარი კარდი. ოჰ, кайა, გავხსნათ. გავხსნათ და ნახოთ რა არის. ეს არის ლამბერჯეკი, მშვენიერია, ძალიან кай. Clan Chest-ში ამოგვივიდა ლეგენდარი კარდი, ლამბერჯეკი, მშვენიერია, რომელიც შეგვიძლია გადავიყვანოთ მეორე ლეველზე. ძალიან кайა, მიხარია. და რა ვიცი, გავაკეთოთ ახლა შეტევა 2-2-ზე, რა თქმა უნდა, და იმედია ამ შეტევასაც მოვიგებთ, აკ რა თქმა უნდა, დავადონატოთ, იმიტომ რომ ხალხი ითხოს და რა თქმა უნდა, უნდა დავადონატოთ ყველას და გავაკეთოთ როგორც გითხარით 2-2-ზე შეტევა. იმედია მოვიგებთ, აკ რაღაცებია გასახსნელი და ლეგენდარი ჩესტია, როგორც ხედავთ ჩვენს ქვესტებში. დავიწყოთ და გავაკეთოთ ჩვენი შეტევა და იმედია რა თქმა უნდა მოვიგებთ ამ შეტევას. იმედი გვაქვს, მაგრამ შანსები რამდენად არის, არ ვიცი და ნახოთ თუ რა გამოგვივა. ჩვენი Clan Mate-ელი არის ვიღაცა, არ გვაინტერესებს ვინ არის და მოდით მეგობრებო გადავიდა უკვე შეტევაში ჩვენი მეგობარი. აქ მოდის ჩვენი მეგანაიტი, რომელიც გაიბაგა, როგორც უკვე ნახეთ, და ძალიან მაგარია. აქიმედია გადავა შეტევაში და ბოულერი, რომელიც რა თქმა უნდა საკმაოდ კარგად აჩერებს ჩვენს ელიტ ბარბარიანებს და ნახეთ ჩემო მეგობრებო, თითქმის მოკლაკია რა, თითქმის კი არა, მოკლა ჩვენი ელიტ ბარბარიანები და შვენივრად მოიგერია ჩვენი შეტევა ბოულერმა. საკმაოდ საინტერესო კარდია, მაგრამ სამწუხაროდ მე არ ვიყენებ ამას. აქ რა თქმა უნდა დავსა ჩვენი ელექტრო ვიზარდი და ამ შემთხვევაში ისინიც ვერ გვიტევენ, ვერც ჩვენ ვუტევთ, მაგრამ ნახოთ როგორ განვითარდება ამ შემთხვევაში სიტუაცია. აქ რა თქმა უნდა ინფერნო ტაუერია საჭირო ჩემო მეგობრებო და როგორც ხედავთ აქ მოკლავს ჩვენს ჯაიანტს, ასეც არის, შვენივრად მოკლა და გამოკლავდა ჩვენს ჯაიანტს და აქ გადავდივარ ჩეტევაში, დაგვისვეს აქ გობლინ გენგი, რომელიც განადგურეს ჩვენ ამ აკარდებმა და მშვენიერია, ძალიან кай აქ ბანდიტი ნახეთ მეგობრებო, საკმაოდ კარგად იმოქმედა ბანდიტმა და როგორც ხედავთ ჩამოუყვანა 2472-ზე, ძალიან кай ამ მშვენიერია. ასევე მეგობრებო, მაგ თქვენთვის რაღაც სათქმელი, ძალიან кай ინფორმაცია.
Nu biciema damitonat es live-ze, ძალიან დიდი მადლობა, რა ვიცი, კიდევ და კიდევ მოხდი მათ. А, რა თქმა უნდა, ხარ დაუწებ ჩამოთვლას, ყველამ კარგად იცის, ვინც live-ზე შემოდის, ვინ დონატებს და ასე შემდეგ. Და გამოვწერე ჩვენი ახალი კამერა, რომელიც არის Logitech-ის C920, მშვენიერი კამერა, ბევრი YouTuber-ი იყენებს მას და საკმაოდ ხარისხიანი კამერა, ასე რომ აღარ მომიწევს ჩემი ტელეფონით გადაღება. Და რა ვიცი, მიხარია ძალიან, მალე ჩამოვა, გავაკეთებ review-ს, რა თქმა უნდა. Да, რა ვიცი, რამოდენიმე დღეში იქნება სულ რაღაც, სადღაც 2-3 დღეში მექნება უკვე ჩემი კამერა, იმედია, რა ვიცი, თუ რაღაც შეფერხება არ მოხდა, ასე რომ ძალიან მაგარია, რა ვიცი, მიხარია, რა თქმა უნდა და აქ მიხედავთ უკვე შეტევას, როგორც ვთქვათ, მოიგერია შეტევა და ცალთაუერზე არის დარჩენილი 994, რაც ძალიან მაგარია, მშვენიერია, გვაქვს შანსი რომ რა თქმა უნდა ეს შეტევა მოიგოთ და რა თქმა უნდა მოიგებთ კიდევაც და ძალიან კარგი აქვს მშვენივრად იხმარა ლოგი, რომელიც განადგურებს აქ Dark Goblins, ძალიან კაი, მშვენიერია, მშვენიერია, ჩემო მეგობრებო, აქ რა თქმა უნდა Fireball-ია საჭირო, რომ იმედია Inferno Towers მოკლავთ, მაგრამ ცოტა გადარჩა Inferno Towers ციცოცხლე და ნახეთ მეგობრებო, Inferno Towers-ი მაინც მიწდა ჩვენს Elite Barbarians, მაგრამ აქ დიდი შანსია რომ ეს შეტევა მოვიგოთ, იმიტომ რომ დარჩენილია სულ რაღაც Tal Towers-ზე 625 ციცოცხლე, რაც ძალიან მაგარია და გვაქვს შანსი კიდევ ერთხელ ვიტყვი რომ მოვიგოთ ეს შეტევა, რა თქმა უნდა. აქ უნდა გავუშვათ ჩვენი Elite Barbarians-ები, გადავატანოთ ყურადღება მარჯვენა მხარეს და აქ რა თქმა უნდა ვესროთ Fireball-ი რომ დავაკროთ მარცხენა Towers-ზე ჩამოუვიდა 383-ზე, რაც ძალიან მაგარია კიდევ ერთხელ უნდა თქვა. აქ გაისროლა ჩვენი ლოგი, ასევე გავაყოლეთ ბანდიტი. რა თქმა უნდა, ჩვენ მალე ამოგვია Fireball-ი, რომელსაც ვესვით და მოკლავთ, ასე რომ ვთქვათ, და გავანადგურებთ ჩვენს მოწინააღმდეგეს, რაც ძალიან მაგარია და მოგებულია ეს შეტევა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ აქ დავზაპავდა ვესვრი Fireball-ს სულ რაღაც 2 წამში, მეგობრებო, აქ Fireball-ის ვესვლოთ და ძალიან მაგარია, მოგებულია ეს შეტევა, საკმაოდ კი გაგვეწელა, მაგრამ რაც თავარია, მოიგეთ ეს შეტევა, იმედია დალაიქებთ, გამოიწერთ არს, რა თქმა უნდა, ჩართეთ ზარის ღილაკი, იმიტომ რომ ჩემთვის ეს ყველაფერი მნიშვნელოვანია და მომავალ შეხვედრამდე.